Ministri initiativit gamodis konstitutsiaši chaiceros rom ojakhi aris khalisa da mamakatsis ertoba. Irakli Gharibashvili aghnishnuli initiativit sakhmelpo sakonstitutsio komisias mtavrobis khdomis dasatsqishi mimarta. Premieris shepasebit antidiskriminatsiuli kanonis proekti asakhaus kartveli khalkhis shemtsqvaneblobis traditsias romlis tanakhmadats ganskhoebuli religiis etnikuri kutsunlebis da ganskhoebuli tskhovrebis tsesis adamianebi saukuneebis ganmalobashi ertmanetis gverdigvert chvidobiana tskhovroben. Irakli Gharibashvilis ganmartabit ojakhis definitsiis konstitutsiis გამყარების ინიციატივა განხილული და მოწონებულია კოალიცია ქართული ოცნების პოლიცსაბჭოს მიერ. ანტიდისკრიმინაციული კანონის განსახილველად მთავრობის ხდომის დაწყებამდე და პრემიერმა შეხვედრა სახალხო დამცველთან გამართა. მიმართავ სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიას, რომ განიხილონ შემდეგი ინიციატივა, რომ მოხდეს კონსტიტუციაში ჩანაწერის გაკეთება. Რომის მიხედვითაც ოჯახი არის ქალისა და მამაკაცის ერთობა, ეს კანონი უზრუნველყოფს მხოლოდ იმას, რომ ყველამ თანაბრად ვისარგებლოთ იმ უფლებებით, რაც უკვე გვაქვს უზრუნველყოფილი საქართველოს კანონმდებლობით და კონსტიტუციით. ეს კანონი გრძელავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების, ასაკოვანი ადამიანების გარიყვას დანარჩენ საზოგადოებისგან და მიზანს ისახავს მათ ისეთივე ჩართულობას, ისეთივე ინტეგრაცია ჩვენი ქვეყნის მშენებლობის პროცესში, როგორც ამას საზოგადოების ნებისმიერი სხვა ჯგუფი აკეთებს. უახლოეს ხანებში პარლამენტის ავტორობით მიიღებს ეს ეხება ანტიდისკრიმინაციულ კანონმდებლობას. Სწორედ სახალხო დამცველი იქნება ის ინსტიტუტი, რომელიც შეასრულებს ამ ორგანოს ფუნქციას. თუმცა სახალხო დამცველი მხოლოდ საჯარო სექტორზე მუშაობდა, კანონის შესაბამისად ჩვენ ასევე მოგვეცემა შესაძლებლობა კერძო სექტორშიც ვიმუშაოთ, გამოავლინოთ დისკრიმინაციის ფაქტები და მოახდინოთ რეაგირება ყველა მსგავსად.